nastupujem o víden. Sakartvelos hokejs federatís Genziva Sandro Vašakute. Tam išiel da Vitašuli na trebu zemi. Ego tak? Avzandik, avzandik. Avzandik. Nini, moti, moti. Moti, nili. Hokejs agotzin egoaz. Gaitzanit... Rinduluit zibita ezeti. Rinduluit zibita ezeti. Ատիլի ոտքոյնի մոգտան է բամ։ Ադլոբամ։ Հանը պերոլ ատքովս հոգեի ստապի վինաշի։ Աթաս էկուսաս ոզդա որից լիս մեր է։ Հոչա թասեպիս թասի մովիգ է թխատաշորս հոգեիս։ Հանա։ Իմիս մերը Այդ անից ադարս է ոս տվիլիշիք ուսաղարս է ուսաղարս է տիլիշ կայիք ուրդեմ ադարս է բով, սողոն ձալիան առաս անդարտորլը ձալիան սուտի խարիսկիս, որդի սասախլիս գորդի, առա, ոտկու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 տկuutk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 
და აი თვითონ იმის შაიბა ქვია ხო? კი, ანუ ქართული შესატყვისი ვერ იმას თქვი რეზინის დისკოა ეს რო თარგმნა. ცუდი გამოსაცხადებელი, აი მიიღო რეზინის დისკო და რაღაცა ხო და ეს რომარ ამხელა არის. აი ამხელა ამ ჭიქის რადიუსის თელა, ოღონდ კაუჩუკია დაპრესილი და ნუ ყინულზეც კიდე უფრო მყარდება და მტრისას თუ მოხვდა. ამიტომ კარგად დაცული უნდა იყოს. ჯოხები არ ყველაზე მკინვეული თემა რა, ანუ ყვინჯი ქვია ქართულად და ყვინჯები ხშირად წდება რა თამაშის დროს. რა ეხა შაშა მსოფლიო ჩემპიონატზე მაგრავი იზარალეთ 7 წალი გაგვიხდა და წელს რომ მივიდიოდით ოღონდ არ გატეხოთ და რაღაცა მოუკილდით და აიდიდა და მე კომბლერო ვიპოვოთ რომ ყვინჯებს ხმისდა. ეგებია გქონდა მაგრამ ხის იყო ადრე რა და ეხა მოდაში აღარ არის ეს ის არის კომპოზიტორი რომელიც რაღაცა დრეკადია და ამიტომ ის დაარტყავის რაღაცა იღუნება და მერე თავის იმას და ძალიან სუბუქი არის სუბუქიც არის და შაიბასაც უბრალოდ სტაფად იწვია და კარბონისგან თუ რისგან არის და ხო რაღაცა კარ რაღაცა კარბონისგან და ესეთი კომპოზიტორი ხის ხესაც შეიძლება და ასე შემდეგ და ამიტომ კომბლე აღარ გამოუადგენ. ანუ სვანაერი კომბლე. და ამ თვითონ ყინულსაც ალბათ რაღაც სპეციალური ის უნდა ხო მომზადება მე გაპრიალება თუ რაღაც ეგ როგორ არის? ხო, უნდა, ანუ სპეციალური მანქანა რომელსაც ზამბონი ქვია, რომელიც თქვა შედის დიდი დანაკ და იმ ზედაპირს აშორებს და მე ისევ წყალს აცხობს. საქართველოს ვინაიდან ეს არ გვაქვს? ამიტომ ნუ ჩვენი ყინული არის ხარისხით ძალიან ცუდი რა. ფორმები? ფორმა? ან რა ფერის ფორმა გვაქვს? ფორმა გვაქვს ნაკრების თეთრი და წითელი. ხო, რა თქმა უნდა, რა გიყვება 13 წელი. გერბი გვახატია წინ. სხვადასხვა მიშო დიზაინი იყო ეს საქართველოს გერბია ძალა ერთობაშია და უგერამაკო. ხო, ხდება, მე როგორ ახალ წარმოვიდგინე, ეს მოიკოს ამ ხდება ძალიან ისეთი იქნება. და ეს ანუ ძველი დაჭდა ეს ფორმა, ანუ ჩვენც რომ შევიძინოთ. ფორმებს. ფორმებს ერთადერთი რამე არის, სოფლიო ფედერაცია ეს გვაძლევს, ეს არის ფორმა, რომელსაც მხოლოდ 4 წელიწადში ერთხელ გვაძლევენ საჩუქრად. ძალიან ვფრთხილობთ, რომ არ გაგვეხეს ხოლმე, იმიტომ რომ თუ გაგვეხავთ, მე პრობლემა ის არის, რომ შეიძლება გავცივდეთ ეს სტრაფოცრიან. აიო, შენ საკედან ეკები გამედით, ცივა კიდე. თან ისეთ ყნოზე რომელიც რეალებს. ეს სამინეკი ხო თანო თვითონ ნაკრების მოთამაშეები ანუ როგორ არიან ანუ ეს სპორტული ცხოვრების ცხოვრობენ და აბა ჰოკეისტი გამო თუ ანუ ისეთ მოყვარულები და თან მუშაობენ თან მოყევი მიშო ფარერების ნაკრები ხო იცით ფეხბურთი აი იგივე არის საქართველოსი ყინულის ჰოკეის ნაკრები რა მე ფინანსისტი ვარ გვყავს მზარეულები აგერ ბატონის ანდრო არის სკოლის დირექტორი და ნუ ესე დაკომპლექტებული ვარ სხვადასხვა ოპერატორი ზატა მოკლედ ანუ მოყავდა ბედია შეიძლება ვაი კარგად გამომივიდა ვაი და კარგად გამომივიდა
ის არის რომ რაღაც არ ყოფილა რომ აი თან ვარჯიში და ვარჯიშობ და ვიღაცა გიყვირი რომ შაიბა მეორე და აღარ გადმოვალო თორე დაგიხერხავთ მაგ შაიბა. არა არ ყოფილა. არა როგორ არ ყოფილა ფილმში რომ ვარჯიშობ უეგრია რა. თან რომელშიც ასე ჩავამტრევ თან რა. და ამიტომ ეს კარები არ გვაქვს დიდი თბილისში თიკარებს ვერ გავთ იმიტომ რომ ეს არის რა ნუ არა ჰოკეის მოედანია და ჟედია და კალერია და სულ გვეჩხუბებიან რომ აი კედელ თქვენ დაამტრიეთ და ნუ დაამტრიეთ და აფიქსეთ. ეს ეს პატარა კარები გონდა იმაში თამაში. აი ჰოკეის ეროვნულ ნაკრებს უბრალდებიან. არა არ დალეწოთ მაგრამ შეიძლება. აი რამდენი წელი არა შეიძლება ითამაშოს. მე ვიცი 40 წლის ესენიც არიან ჰოკეისტებიც არიან. 50 რამდენია იაგრი? 54-ის და უმაღლეს დონეზე თამაშობს. ხო, მე რა ვიცი. აი ჯერ ოფერი წინდა ხო? ანუ კიდე მაგეთ 14 წელი მინიმუმა, ხო? ჰოკეიზე მოდის ის ვისაც უნდა რომ უზრუნველი სიბერე კონდეს რა ჩვენთან დივიზიონში, მესამე დივიზიონში. თამაშობს მეკარე, რომელიც არის 52 წლის უკვე. ნუ აპირებს კიდე რომ ითამაშოს. მე მწყავს აი ბაკურიანელი კოჩა ჯეირანაშვილი 47-ია, 46-ია. თამაშობს ოფლიო. მე ვიყავი, ამენს ვიყავი 20-21-ის პირველაშო დავდექი საერთოდ ყინო. აა, ანუ ანუ წინ გაქვს ყველაფერი. ხო და დავდი. ხოლმე ცადა თაუცილებლად, რომ იქები როგორი ნიჭი იკარგება რა. იქები რა. სანთლით ვეძებ მოთამაშე. მე ძალიან ნიჭიერი ვარ, მე სპორტსაც ეხება. ანუ შაიბა სადაც არის, ყველგან მაგრამ თამაში. და თან ჩვენ გვაქვს ესეთი ბრიკარა ყველას თამაშთან რაღაც თამაში თამაშობთ რა და აი თქვენთან რა პირიქით ეხა რა თქვენთან თქვენ მოედანზე რო წავიდეთ სიამონი თქვენ მოედანზე რო ვითამაშოთ სამშაბათს უნდა დაველოდოთ ხო რა აი სამწუხაროდ ეს ორი დღე გვაქვს სამშაბათი და ხუთშაბათი თან გვიან 10:15 წუთზე ვიწყებთ და აღან ცოტა სპეციფიკა რო შევცვალოთ ცოტა ჩვენი წესებიც რო დავამატოთ თუწინააღმდეგე რასაც გვეტყვით რადგან ჩვენ მოედანზე ვთამაშობთ ეს ნებისმიერ წესზე დაგეთ ანუ თან ეხა ევროპის ჩემპიონატი ფეხბურთში გახურდა უკვე ამბავი რაღაცა და დაუკავშიროთ ჰოკეი დაუკავშიროთ ხოთა ისი გავაკე ისე როგორ არის ფეხბურთი ბურთებით თუ თან თუ ვითამაშიებთ ფეხბურთის ბურთებით ვთამაშობ გახურება ძალიან კარგია ფეხბურთის ბურთით რა იმიტომ რომ გეხმარება ბალანსი შენერჩუნებაში იქ რაღაცა ერთი ფეხი უნდა მოიქნიო და რო დაარტყა და ამ დროს მეორე ფეხზე უნდა წონასწორობა შეინარჩუნო და ძალიან ესეთი თემაა. ანუ თქვენ უკვე გამოცდილები ხართ მაგამო. აა ცოტათი. ცოტათი გამოცდილები, იმიტომ რომ იქ ფეხბურთს ვერ ვთამაშობთ. კიდე შუშა გაწმება და არ გვინდა. ეს ჩვენ გასაჩუქრები თქვენ ეს სამფრენ ჩემპიონები რო გახდებით, დიდი მადლობა. გვიდით შეგიძლიათ რა. ეს 65 წეცოთ. ეს ევროპის ჩემპიონები რო გახდებით. ფედერაციას მინოსამეტისგან. ძალიან ძალიან დიდი მადლობა. გპირდებით რო ოქროს მედლს რო ავიღებთ მომავალ წელს ამიჩევს. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა ჩემი სტუმრები რო იყავით, მაგრამ გადავდივართ თამაშზე. თან არ თავდებათ, ხა თავებით. რომ ნახოთ ჩვენი შესაძლებლობები რა შეგვიძლია. იქნება რა შეგვიძლია. მე ნულის მოედანზე ისე უნდა ვისრიალო, რომ სულ ყველა ითახოდნენ. ეს ბიჭუნა ვისრიალო. აი, ასეთი ლექსით ვიდა რომ აი, ხა გადავდით პირდაპირ კინოს მოედანზე. დავდგან. ალბათ მე ხედავ ჩამოკიდებულ მჟავიას და რაც იმას ნიშნავს, რომ დიახ ყივილის მოედანზე ვართ. გავეცნო ჩვენი მეგო გაიცანი მაყურებელს. გიორგი ცაგარეიშვილი ინგლისის ოგეს მოთამაშე. აჰა. ხო და რაც შეიძლება თამაშს, ხა თამაში იქნება ეს ჰოკეის და ფეხბურთის ბურთის ნარევი და მოკლედ როგორია ახსნა წესი? ისები არის რომ ორი კარი არის და ბურთი უნდა გავიტანოთ რა. მე კარე ვარ დაგასწავლეთ. მე აი მოდი მე ჩავდგები კარებში რა. არჩი არ შემეჯახოთ რა. ძე გადავიდა, გადავიდა. ა მოიცა მე ჩავაწვდი რა. თავზე ხوار ჩაგიწოდო. გეხნები, გეხნები. არა, არა. On emballe comme ça, non? Et puis, quelle idée? Quelle idée?
მოკლედ იტალია ბელგია ძირითადი დრო დასრულდა 2-2 და რა თქმა უნდა გრძელდება თამაში არ დამთავრდა ამით და გრძელდება პენალტების სერია. აუ! ჩაო ბატონებო და ბატონებო! უფრთხინო ალესი გამარჯვება! ჩვენ უკეთესი ნაკრები ყავს რა მაინც. იტალია რა ის ბელგია.